Sudanșii cartulii avia companie bistanem șomleptan, sa cartulul sa consulul mudmiu ca ușirșia, tumcak it hoazero dismoherteva, samșii dobodere pnis gahsneda, ce nimic ala kebis conflicti zoni, da nu s-a putut gamu, oana e schit hoares bundovani, kidan gamu dinare rom, arcerti da piris pire bulim hare, sudanșii argamodi, sa cartulul sa gare o sakmeta, sa ministru stan, kidan Gamom dinare rom, stored matuna gascenu, cu nebartorom, gaixna, samșidobo, terepanis, cu adesua cu crismo kalakebis, gasa, cu anet. Andrew Istuiski, cu amesamed gherat, cu anet, samu kalakomim dinare obsta, charchenil mokalakeb, cu anet, cu anet, cu anet, cu anet, cu anet, region și gamor tulia electroenergie, cu anet, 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 regionși, conflicti zonași, dar atom da itzqo samu kalakomisud. Când jertirobit se epicentrește aravar, s-a văzut de bistan, cu 160 km, km na hivarci. S-a început în armie pilot, Es Sakartvelos mokhalake Mamuka Markozashvilia, prinavi romelits kartvel aviakompania Maivia Airlines zarmoadgens. Mamukats da misi 12 kolegats ukve mesame dghia Sudanis dedakhalakshi samokhalako omis gamo charchnen. Matgan moshorebit kidev erti kartvuli aviakompaniis Geoskais ekipazhis 20 tsevri tavs usaptkho adgils safarebs. Khartumshi charchenil Sakartvelos mokhalakeebs sakvebi da tsqali ukve utavdebat. Gatishulia elektroenergiats. Prinavi guqveba rom ertaderti gza tsxeli tsertilidan gamosasvelat tsis gakhsna aradgan. Sahmele Tokzit, Sudanis de Dakalak, izdat o ebatit kmișeul zlebelia. Sabzonul Mokmadevi Rodaic, omemul ăsta, medubai, hartumi, halate, tevezi, sahši, movedi, da, da, izdat o sabzonul Mokmadevi, aeromoci, armovi. Memonia, care n-a exarat, se rupsi prin avizgarda. Pentru de fi transportul, am sahim fi poșit prin avizgarda. Cartulii aviahazebi cu atlebierat Sudanis aviacompanie Ptanhalșek rulebis saputzul zemușauben, Ijaris Mihedvit Sudanis hodeshoare isas ruleben, Ceuska este Maivia Airlines is pilotebi, amave companie bistuitem prinavebit. Sudanis samușaudim opebian aviacompanie tehnicos inginerebit, storid matgamosa guanadahla cartulii da adglobrivi companie bi elodebian da pirispirebum hareb șorișe tahuebas, rișem de gata cartulos mokala kebis gamoguana usaptoi kneba. Da, vă rog, uite, că tu se tahdeva, care e virus, mai bine, mai ce scudești, ce scudești, o să mă pot amati evacuația. Uite, surat Mișoau, sunt partnerul Tamir Petron, mandalul Polidorii Date Pes, am ce să vă rog, am auzit cu oamenii ai dat, cum ce în locala TV, o de ori, am avut anot, hai vă rog, uite, tot ce am și disat, mai des om, ce să vă rog, comisorul, în care da, la dar, în general, s-a întors altă argilă, pare că de-a dat, în romul și dacă vă și are în chat.
Mesame dghia gaucharebladi smis Iaraghis dabom visa da mdzime artilleriis khma dedakhalakis kuchebsa da mimdebaret. Ertmanets Sudanis armia da gasamkhedroebuli dajgupeba daupirispirda. Ajanqebis shemdeg saertashorisso mediashi gavrtselebuli informatsiit. Strafi mkhardacheris tsalebma pirveli rats gaaketes Khartumis saertashorisso aeroporti daigaves. Soreda karis gacharebuli kartuli aviakompaniebis tvitmprinavebi. Am droistvis utsnobia dazianebulia tu ara romelime borti radgan. Aeroportstan miakhloebas veravin akherkhebs. Tavari problema este aroc, zebiare, ceahergili, gata-chepilita, muzraoba, ciștă. Feti informație, ca ce am concretul, eu sunt primul de azi, nebuli argos. Chidam ca un dinar, am fost misuat să verhefte, o pirueli, sunt agea ca eficient de gopta, aeroportul ta ca alba, e agea ca bule, vismire. Este la suicid, azi, nebuli argos, magam, trist factorii, knebatura, arată gopta, e ca n-am fost arun, a fost magas pe gaui. Samokhalakhomski, Sudanshi am droistvis, 10 meti mokhalakhe emsxvebla, 10 meti ki dajrili da dashavebulia. Utsnobia ramdenia dagopuli da dajrili da pirispirebul mkhareebs shoris. Sheyeragebuli konfliktis mizezi ki armiasa da ajanqebuleb shoris kveqaneshi gavlenebis mopoveba. Armia da samokhalakho chinovnikebi moitkhoven rom strafi reagirebis zalebis shevides sheyeragebuli zalebis rigebshi. Molaparakebebi am sakitkhze 1 aprils unda dasrulebuliqo, tumtsa khelshekrulebis dagegmili khelmoçera gaurkveveli vadit gadaitsia. Gulaghtila dron utkvat artserti mkhare ariqo ertguli im shetakhmebis romelits shedga. Gansakutrebit es samtavrobo jarebis khelmdghanels ekheba. Is mudmivad ambobs rom shetakhmebis ertgulia, magram sakmeebit sapirispiro saketebs. Is itkhovs iset ragatsas rats sheutavsebelia demokratiul tsesebtan. Mas surs jars kondes damoukideblobba. Tavad irchevdes samkhedro strategias, romlis mikhedvitats ar unda daemorchilos samokhalako khelisuflebas. Strafi reagirebis zalebi, ეს არის გასამხედროებული ფორმირება, რომელიც არ შედის სუდანის რეგულარულ არმიაში და არ ექვემდებარება თავდაცვის სამინისტროს. 2019 წელს მათ მიერ ორგანიზებული სამხედრო გადატრიალების შედეგად ხელისუფლებას ჩამოსცილდა სუდანის პრეზიდენტი ომარ ალ-ბაშირი. 2021 წელს ორგანიზაციამ, რომელიც 100,000 ადამიანისგან შედგება, კიდევ ერთი სამხედრო გადატრიალება მოახდინა. მიმართავს სამთავრობო და სტრაფი რეაგირების ძალების ლიდერებს და უყონებლივ შეწყვიტეთ ცეცხლი და დაუბრუნდით მოლაპარაკებებს. ამომში ყველა დამარცხებული იქნება. არ არსებობს გამარჯობა, რომელიც მიღწეულია ჩვენი ხალხის დახოცვის ხარჯზე. გუშინდა დღეს სუდანის დედაქალაქში სამშვიდობო კორიდორები რამდენიმე საათით გაიხსნა, თუმცა ამ შეთანხმების საფუძველზე ცხელი წერტილებიდან დაღუპულები და დაჭრილები გამოიყვანეს. ქართველებთან ერთად ხართუმში ჩარჩენილები არიან ამერიკისა და დიდი ბრიტანეთის კომპანიების თანამშრომლებიც. უცნობია, როდის მოხერხდება მათთვის სამშვიდობო კორიდორის გახსნა და ცხელი წერტილიდან მათი უსაფრთხოდ გამოყვანა. მათ დასახმარებლად აქტიურად მუშაობს ყველა ქვეყნის საელჩო, მათ შორის საქართველოს საკონსულო თურქეთში და გაეროს წარმომადგენლობა. როგორ განვითარდება სამხედრო კონფლიქტი სუდანში, შეთანხმდებიან თუ არა მხარეები და მიიღებენ თუ არა სამოქალაქო ომის დასრულების გადაწყვეტილებას. ამ დროისთვის ამის პროგნოზი ვერ ხერხდება. Რუსეთის მთავარი სადაზვერო სამსახურის ყოფილი ოფიცერი საქართველოში ტრეინინგ კურსისთვის ემზადება უმსხვილესი ლობისტური კომპანიის დამფუძნებელი და პუტინის ახლო გარემოცვის წევრი. 4 დღის განმავლობაში რუს, ყაზახ და უზბეკ პოლიტტექნოლოგებს კახეთის ვენახებში უმასპინძლებს. ირკვევა, რომ ეგრეთ წოდებული გრუს ოფიცერი, რომელიც 2008 წლის ომის დროს აქტიურად იყო ჩართული მასშტაბურ სამხედრო ინტერვენციაში და რუსეთის თავდაცვის ინტერესებზე მუშაობდა კახეთში შუხმან ვაენსში სასტუმროს და ბიზნეს ფლობს. Სწორედ ამ სასტუმროს დაევალა ახალგაზრდა პოლიტ ტექნოლოგების მასპინძლობა. ზურა პეტროსიანი გვერდდება ახლა პირდაპირ ეთერში და მასთან განვაგრძობთ საუბარ. ზურა, გააკეთეს თუ არა რაიმე განმარტება შუხმან ვაისის ადმინისტრაციაში დაგეგმულ ტრენინგთან დაკავშირებით? ტიკო, სასტუმრო კატეგორიულად უარყოფს იმ ფაქტს, რომ მათთან 4 დღის განმავლობაში რუსი აგენტებისა და ასევე პოლიტექნოლოგების ტრენინგი უნდა ჩატარდეს. მეტიც, ისინი ამ არგუმენტის გასამყარებლად ამბობენ, რომ 24-დან 28 აპრილის ჩათვლით მათთან საერთოდ არ არის ჯავშნები, რომლებიც რუსეთის მოქალაქეებზე იზიებნება და კონკრეტულად ამ ტრენინგ ზე, თუმცა ფაქტი რჩება ფაქტად, რომ სოციალურ ქსელში, მათ შორის უშუალოდ ვოიტენკოს პლატფორმაზე იძებნება ინფორმაცია იმის შესახებ, რომ სწორედ 4 დღის განმავლობაში ის უმასპინძლებს რუს სტუმრებს კახეთის ვენახებში და ასწავლის, თუ როგორ უნდა გაატაროს რუსეთისა და პუტინის ინტერესები, მათ შორის იმ ქვეყნებში, სადაც რუსეთს ახლა დიდი პრობლემები აქვს.
ეს შუხმან ვაინში 24-28 აპრილს ჩასატარებელი კონფერენციის საიმიჯო რგოლია, რომელიც სოციალურ ქსელში მარტივად იძებნება. ვიდეომასალის თანახმად, 4 დღის განმავლობაში რუსეთიდან, ყაზახეთიდან და უზბეკეთიდან ჩამოსულ პოლიტექნოლოგებს კახეთის ვენახებში უმასპინძლებენ. კონფერენციაზე დასწრების ფასი 125,000 რუბლია. ტრენინგ პროგრამის ხელმძღვანელი კი რუსეთის ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი ლობისტური კომპანიის BCG-ს დამფუძნებელი და დირექტორი ედუარდ ვოიტენკოა. Voitenko, გამოცდილი PR ტექნოლოგი და ტრენერია, რომელმაც კარგად იცის, რა სჭირდება რუსეთის ბიზნესსა და პოლიტიკას. მეტიც ის წარსულში რუსეთის თავდაცვის სამინისტროს თანამშრომელიც იყო. 2008 წელს, როდესაც საოკუპაციო ძალები საქართველოს ბომბავდნენ, Voitenko მთავარი სადაზვერო სამსახურის ოფიცერი იყო. 2008 წლის შემდეგ უწყებაში მუშაობა დაასრულა და ლობისტური კომპანია დააფუძნა. უკვე 2021 წელს კი კახეთში, კისისხევში, შუხმან ვაინსის თანაპატრონი გახდა და ერთ-ერთი ვილაც იყიდა. ის რომ ვილა ნომერი 8 ნამდვილად რუს პოლიტექნოლოგს ეკუთვნის, სასტუმროს ადმინისტრაციაში გვიდა დასტურებენ. თუმცა კატეგორიულად უარყოფენ ფაქტს, რომ 4 დღის განმავლობაში რაიმე ღონისძიებას მასპინძლობენ. ადმინისტრატორები ამბობენ, რომ ამ დღეებში არც ერთ ნომერზე შუხმან ვაინში ჯავშანი არ იზებნება. რაღაცა არის იქით ამ ხრიდან შეცდომა. ანუ ჯავშანი არ არის არაფერი. არანაირი. საერთო, ჩემი თვალით გადავამოწმე და არ არის არანაირი ჯავშანი. 2021 წელში მოხდა ეს ტრანზაქცია, მაგრამ ეს ადამიანი კონკრეტულად იმის მერე არ ყოფილა და ჩვენ არანაირ კავშირში არ ის რომ ვილა ნამდვილად ვოიტენკოს ეკუთვნის დასტურდება ოფიციალური დოკუმენტებითაც. ასევე კისისხევი არის მითითებული ერთ-ერთ მისამართად ლობისტური კომპანიის ვებგვერდზე. ვოიტენკოს მომსახურებით კი პუტინის ახლო გარემოცვა სარგებლობს. კლიენტებს შორისაა გენადი ტიმჩენკო, მილიარდერი და პუტინის ომის ერთ-ერთი დამფინანსებელი, მეტსახელად განგრენა. ვოიტენკო აქტიურად არის ჩართული ლობისტების გადამზადების პროგრამაშიც, რომელიც ვიტალი ჩურკინის სახელს ატარებს. რუსი დიპლომატისა და გაეროში რუსეთის ელჩის, რომელიც წლების განმავლობაში პუტინის ინტერესებს საერთაშორისო ტრიბუნაზე იცავდა. როგორც ჩანს, ახლა ვოიტენკო ლობისტებისთვის სემინარები საქართველოში ჩაატარებს და 4 დღის განმავლობაში პოლიტექნოლოგებს საკუთარ გამოცდილებას კახეთის ვენახებში გაუზიარებს. არაფერი გასაკვირი აღარ არის ის, რომ მაგალითად პუტინთან დაახლოებული ოლიგარქები და ბიზნესმენები საქართველოში ჩვენ დასამწუხაროდ სხვადასხვა უძრავ ქონებას ეუფლებიან, არც არავის არ აინტერესებს, რა ინტერესები აქვთ, რა ფულია, ვინ არიან ეს ადამიანები, იმიტომ რომ კრემლის აგენტურა ჩვენ დასამწუხაროდ არის ხელისუფლებაში. ეს არის ეროვნული უსაფრთხოების სრული კოლაფსი, ქართული ეროვნული ინტერესის სრული გადაგვარება. მაშინ, როდესაც ხელისუფლებას გააჩნია გარკვეული პარანოიები იმასთან დაკავშირებით, რომ ამერიკელი პოლიტიკის მეცნიერები ბაკურიანში აწყობენ გასვლის ხდომებს, მაშინ, როდესაც ხელისუფლებას ყველგან ელანდება გადატრიალების მცდელობები, განსაკუთრებით უცხოელთა მხრიდან ორგანიზებული გადატრიალების მცდელობები, ჩვენ ხედავთ, რომ ქვეყანაში FSB-ს ოფიცრები ყიდლობენ ვილებს და აწყობენ ტრეინინგ სესიებს. ერთიანი რუსული პოლიტიკის ხაზის გაგრძელებად აღიქვამენ რუსი ვოიტენკოს ტრენინგ კურს კახეთში სამოქალაქო აქტივისტები. გავრილოვისა და პოზნერის მსგავსაც ამ შემთხვევაშიც ვოიტენკო საქართველოში ისე ჩამოდის, რომ დარწმუნებულია, მას არც სამართალდამცავებისა და არც ხელისუფლების მხრიდან დისკომფორტი და პრობლემა არ შეექმნება. იყო გავრილოვი, პოზნერი, ამის გარდა იყო შეკვეთილში გახსოვთ იმ ელიტის, ეგრეთ წოდებული ელიტის, რუსული ელიტის წარმომადგენლები, რომლებსაც ოკუპაციის შესახებ კანონი არაერთხელ ჰქონდათ დარღვეული, ჩამოსულები და მათ შორის მათაც მთავრობის წარმომადგენლები ხვდებოდნენ. ამიტომ ჩვენ ვიცოდით, რომ ეს ყველაფერი არის ერთი საწყისის გაგრძელება, როდესაც ხელისუფლებამ გადაწყვიტა, რომ ამ ქვეყანაში მაგალითად უნდა უშვებდნენ ყველას, ვინც დაარღვია ოკუპაციის შესახებ კანონი, ყველას, ვინც მომხრე არის საქართველოს დანაწევრების. დავიცოდეთ, რომ ეს არის უბრალოდ გამოვლინება ამ ხელისუფლების რეალურად რუსული ბუნების. თავარის ინფორმაციით, ვოიტენკო არ არის ერთადერთი რუსი, რომელიც შუხმან ვაინში ვილას ფლობს. რუსული ექსპანსიის კვალდაკვალ ოკუპანტი ქვეყნის მოქალაქეები საქართველოში უძრავ ქონებასა და ბიზნეს აქტიურად ყიდლობენ და ქართული ბაზრის დაკავებას ცდილობენ. მხოლოდ ბოლო ერთი წლის განმავლობაში რუსების სახელზე 8000-ზე მეტი ერთეული კერძო ქონებაა რეგისტრირებული. ხელფეხი აქვს აბსოლუტურად გახსნილი, როგორც სამოქალაქო მიმართულების ცხოვრების, ყოფნაცხოვრების მოსაზრებით, ასევე ბიზნესის წარმოების მიმართულებით და ეს ბიზნესი გულისხმობს ნებისმიერი სახის ბიზნესის წარმოებას, სადაც ისინი შემდგომში უკვე ასაქმებენ, რა თქმა უნდა, თავისივე მოქალაქეებს. აი ამ ყველაფრის ფონზე ჩვენ ვაძლევთ იმის საშუალებას, რომ მათ ატარონ ტრენინგები, არეგისტრირონ სხვადასხვა მასშტაბის ბიზნესები და რა თქმა უნდა იცხოვრონ ძალიან დალხენილად. რუსი პოლიტექნოლოგის ტრენინგ კურსი პროგრამის თანახმად კახეთში 2 დღეს გასტანს. სასტუმრო ლობისტების მასპინძლობას უარყოფს. ამ დრომდე უცნობია ღონისძიება გაუქმდა თუ ვოიტენკომ ტრენინგისთვის სხვა სივრცე და სხვა ადგილი შეარჩია.
Ახალი გამოძიება დავით კეზერაშვილის წინააღმდეგ. თავდაცვის მოქმედი მინისტრი ბრალდებების მორიგ სერიაზე საუბრობს და ყოფილ მინისტრს ასობით მილიონის გაფლანგვა შეადანაშაულებს. Და არა მხოლოდ ყოფილ მინისტრს, ჯუანშერ ბურჭულაძე ამტკიცებს, რომ ეს არაუბრალოდ ბიუჯეტის ქურდობა, არამედ ორგანიზებული ყაჩაღობა იყო და მისი ეს სიტყვები მიანიშნებს, რომ ქართული ოცნება კეზერაშვილის გარდა სხვა ყოფილ მაღალჩინოსნებსაც უმიზნებს. Კონკრეტულად რა დანაშაულზეა საუბარი და რატომ არ მოხდა ამ საქმის გამოძიება ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში, გაურკვეველია. Ჩვენი ჟურნალისტი გუგა მაისურაძე განაგრძობს თემას პირდაპირ ეთერში. Თავდაცვის ყოფილი მინისტრის დავით კეზერაშვილის წინააღმდეგ რამდენიმე დღეა უკვე ძალიან მძიმე ბრალდებები ჟღერდება, მათ შორის საერთაშორისო მასშტაბითაც კი BBC მიუძღვნა მას სიუჟეტი და დაადანაშაულა, რომ ის ხელმძღვანელობდა თაღლითურ სქემას საქართველოში ეგრეთ წოდებულ კოლ-ცენტრებს, თუმცა ახლა უკვე ლოკალურ დონეზე თავდაცვის ყოფილ მინისტრს, თავდაცვის მოქმედი მინისტრი ჯუანშერ ბურჭულაძე ადანაშაულებს რამდენიმე ასეული მილიონი ლარის მითვისებაში და გაფლანგვაში. ჯუანშერ ბურჭულაძემ აღნიშნული ძალიან მძიმე განცხადება ეს გააკეთა ძმასთან სასაფლაოზე, მან თქვა, რომ ახლა ისინი სწავლობენ და ეძებენ დოკუმენტებს, რომელთაც აღნიშნული და დასტურდება. რაზე არის საუბარი კონკრეტულად და რა დანაშაულში მიუძღვის წვლილი დავით კეზერაშვილს, ეს არის უცნობი. ამაზე და დანაშაულს ამბობს ჯუანშერ ბურჭულაძე, რომ ეს ყველაფერი არის დანაშაული, თუმცა დანაშაულის დეტალებზე მინისტრი ვერ საუბრობს. არის ეს კონკრეტული ეკიპირების შესყიდვა, არის ეს ჯარისთვის შეიარაღების შესყიდვა თუ რაიმე სხვა, თუმცა ამბობს, რომ რამდენიმე ასეული მილიონი გაფლანგულია თავდაცვის ბიუჯეტიდან, სწორედ მაშინ, როდესაც კეზერაშვილი ხელმძღვანელობდა თავდაცვის სამინისტროს. მე შევახსენებ მაყურებელს, რომ დავით კეზერაშვილის წინააღმდეგ უკვე მიმდინარეობს ერთი დავა, 5 მილიონი ევროს გაფლანგვას ედავებიან, რადგან მას პატიმრობაც აქვს მისჯილი, თუმცა ახლა უკვე ადმინისტრაციული კუთხით მიმდინარეობს აღნიშნულზე დავა. საქმე უზენაეს სასამართლოშია, 5 მილიონი ევროს ანეზღაურებას ითხოვს თავდაცვის სამინისტრო, რომელიც ეგრეთ წოდებულ წვნების საქმის დროს მიაყენა დავით კეზერაშვილმა. რაც შეეხება ოპოზიციას, ბუნებრივია, ყველაფერს გამოეხმაურა ოპოზიციის წარმომადგენლები, მაგათაც ნაციონალურ მოძრაობის თავმჯდომარე პირდაპირ ამბობს, რომ ჯუანშერ ბურჭულაძის თავდაცვის მინისტრად ყოფნა უკვე დანაშაულია და იდეაში ეს უნდა იყოს მოკლების საგანი, რადგან ჯუანშერ ბურჭულაძე იყო ბიძინა ივანიშვილის ბანკის პლასტიკური ბარათების შემქმნელი, სწორედ მასევალ აღნიშნული საქმე. და როგორ მოხვდა მინისტრის პოზიციაზე, ეს ლევან ხაბეიშვილისთვის უცნობია. რაც შეეხება ოპოზიციის დანარჩენ ნაწილს, ისინი პირდაპირ ეკითხებიან ქართულ ოცნებას, რას აკეთებდნენ 11 წლის განმავლობაში, მაშინ როდესაც თუ იცოდნენ, რომ ასეულობით ლარი თავდაცვის სამინისტროდან იყო გაფლანგული და რატომ მაინც და მაინც ახლა გაახსენდათ დავით კეზერაშვილი, რომელიც თავდაცვის სამინისტროს 15 წლის წინ ხელმძღვანელობდა. არის კიდევ ასობით მილიონი, რომელიც არის ჩამოკიდებული დებიტორულ დავალიანებად. ამას ჩვენ ახლა ვცდილობთ მაქსიმალურად, რომ მოვახდინოთ იდენტიფიცირება, რომელი იყო არაკომპეტენტურობით გამოწეული და რომელი იყო ყაჩაღობით. აქ მე უნდა კეზერაშვილის პასუხისგებლობა. გარდა იმისა, რომ ამას მე ქურდობას, ბიუჯეტის ქურდობას ვერ დავარქმევ, ეს არის ბიუჯეტის ორგანიზებული ყაჩაღობა. შევახსენოთ საზოგადოებას, რომ ჯუანშერ ბურჭულაძე არის ბიძინა ივანიშვილის ბანკის პლასტიკური ბარათების დამზადებელი და მას რომ საქართველოს თავდაცვა აბარია და უსაფრთხოება, ეს არის ოლიგარქიული მართლობა და ეს არის გამოძიების საგანი, როგორ მოხდა პლასტიკური ბარათების დამზადებელი კაცი პირდაპირ თავდაცვის მინისტრად. არ ვიცი რა ზელაპარაკოს მინისტრი, მაგრამ 12 წელი გავიდა ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდგომ და ჩემთვის გაუგებარია, თუ პოლიტიკური სხვა მოტივები არ არსებობს, რატომ 12 წლის თავზე და რატომ აქამდე არა. თუ ვლაპარაკობთ იმაზე, რომ კეზერაშვილმა ფული მოპარა ქვეყანას, ქვეყნის თავდაცვის ძალებს, 12 წელი რა სჭირდებოდა ამის გარკვევას? გადაატრიალეს ყველა ქაღალდი, რომ გადაატრიალება შეიძლებოდა სისტემაში, თავდაცვის სისტემაში. აწიეს ყველა ქვა, რომლის აწევა შესაძლებელია მანდრამე ხوارემალება. 11 წელია ეძებს, ვერაფერი ვერ მოძებნეს. ეხლა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველას გვესმოდეს, რომ თავდაცვის სამინისტრო ჩვენი შეერაღებული ძალები უნდა იყოს აპოლიტიკური. სირცხვილია, როდესაც თავდაცვის სამინისტროს აესე ათრევენ პოლიტიკაში.
Am drum de am să gătesc comentarii argau câte bia David Kezerashvili, statutul scopului ministrului din Brălda Bebze. Dumnezeu ce e cartul să ne bă să vară odată și male ucoe oficialul ăsta arată gănit documente pe stâmpt câte bolă am să meze mai zogă data se știu eu etchove martorii partii ai ger. Anunțeps da ambops sruliet pacte bise da să da să bute bizgare și regat concretul dana și aulebze sau obrops da mișem de ucoe de să documente bine pacte bici de vă să cmeșeam itam în ahot rugurgan uitar de molă nebit a dat scopului ministris irgulev. Ez guga mai sula de igog madlut guga. Urtiert Vraldebebi da perispirebis akhali etapi natsionalur mozdraobashi Khabeishul Melias gundebs shoris urtiertoba imdenad gamtsavda rom mokmedi tamshdomaris gundma qopili lideri pirdapir mnishnalobit separatizmshi daadanashaula. Tavdasmobis Morigi seria mas shemdeg daiqo rats Nika Melia mkhardamjerebtan ertad samushaod akhal ofisshi gadavida. Ristvis emzadeba Melia jerjerobit utsnobia is mediastan archdeba tumtsa misma plangma dges pirvelad akhla darcheuli tamshdomaris legitimatsia kitkhvis nishnis kvesh daagena. Tavar opozițiul partiei și de apirispire bisahal detalii, ze Natalie Jahutașului sau Brepsromelic Pirda Piretăși cu Iertsteba. Sul ramdenimet utist Nika Meliam gaurțala ganshadeba socialur kselshi sadats is gamoexmaura tsalke opishi gadasulis sakits natsionaluri mozdraobis qopili tamshdomare pirdapir ts'ers rom opisi gaixsna im umdzimesi realobidan gamomdinare romelis dghis ts'es rikshi dadga arashi da partiuli archevnebis shemdeg aramet tsarmoudgenlat usamartlo chatarebuli qrilobis mere ramats misi tkmit praktikulat partia orad gaqo Nika Melia pirdapir atsxadebs rom storeda am ყრილობის შემდეგ ძალიან ბევრი პარტიის წევრი ფაქტობრივად პარტიის მიღმა დარჩა ვინაიდან ახალი მენეჯმენტისთვის მიუღებელი იყო ის ხალხი განსხვავებული მოსაზრებებისა და განსხვავებული პოზიციების გამო სკანდალურ განცხადებაში ნაციონალური მოძრაობის ყოფილი თავმჯდომარე იმასაც აცხადებს რომ დღეს პარტიაში უმძიმესი ვითარებაა და განსაკუთრებით რთული მდგომარეობაა თბილისში Nika Melia ამბობს იმასაც რომ ის აუცილებლად გააგრძელებს ბრძოლას ამ რეჟიმის დასამარცხებლად. Kakurubuli var am dghebshi akhali managementis reaktsiit opisis gamo. Opisi gaixsna im dzime realobidan gamomdinare, im gamotsoebtan gasamkloeblat, romelis dghis tsesrikshi dadga ara partiis tamzhomaris archevnebis shemdeg, aramet tsarmoudginlat usamartlo chatarebuli qrilobis shemdeg, ramats partia praktikulat orad gaqo. Bolo periodshi partiis mdgomareoba mnishnolovnat damzimda gansakutsrebit rtuli mdgomareoba Tbilisi. Soret amitom miwighet gadatsqotileba gakvegrzelebina opozitsiuri azris konsolidatsia da saerto miznebistvis brzola da rogorc Tbilisi gaxsneli opisis, ise chveni miznebis Sahe Betsnoba Partiis Management, Zalara Ertperovnebashi, Aramet Ganshovebulta Ertobashia. Mașem de crat Nika Meliam da mismatana moazre ma ahali opisi da ikiraves da ahal siurceși gada vidne ne samușaot partia și or plank șoris urtiert bralde bebi sa ahali seria da itko național ma mudroba ma gaurcela sa akmaot mtvave gans hadeba sa dat partiam practicuat pirda pir separat isti uco da Nika Melias gamohma ureba mokua am gans hadeba sa Nika Melias gundșit misi tana moazre bi აცხადებენ რომ მათთვის გაუგებარია რატომ აკეთებს ლევან ხაბეიშვილი და მისი პლანგი ასეთი ტიპის განცხადებებს დღეს სხვათა შორის პირველად Nika Melias თანამოაზრეებმა განაცხადეს ისიც რომ შესაძლოა უახლოეს მომავალში დღის წესრიგში დადგეს ნაციონალური მოძრაობის ახლადარჩეული თავმჯდომარის Nika ლევან ხაბეიშვილის გადარჩევის საკითხი და არ არის გამორიცხული მათი თქმით რომ უახლოეს მომავალში აუცილებელი გახდეს ახალი შიდა პარტიული არჩევნების ჩატარება. Ნაციონალურ მოძრაობაში შიდა დაპირისპირება პიკს აღწევს. Nika Meliam და მისმა გუნდმა სამუშაოდ ცალკე ოფისი იქირავეს და ბოლო რამდენიმე დღეა სიარულს ახალ სივრცეში განაგრძობენ. ყოფილი თავმჯდომარის მხარდამჭერები აცხადებენ, რომ ამ ნაბიჯის გადადგმა მათ პარტიის ახალმა ხელმძღვანელობამ აიძულა, რომელმაც ხაბეიშვილთან დაპირისპირებულ წევრებს კარი დაუხურა და შიდა პარტიულ საქმიანობაში ჩართვის ყველანაირი შესაძლებლობა წაართვა. Ხედავთ რომ პარტიის ნახევარი იზიარებდა აბსოლუტურად სხვა პოზიციას ვიდრე იზიარებს დაუშვათ მართველი დღევანდელი მენეჯმენტი ხო? Ну მე ვფიქრობ რომ რაღაცა ნორმალური იქნებოდა რომ ყველანი ერთად დავსხდებოდით და გავივლიდით სხვადასხვა საკითხებს, მაგრამ ორი თვეა არავის არ გაკარებიან აბსოლუტურად ყოველს დაუკეთეს კარი. Თბილისში იქნება თუ სხვა ქალაქებში სამწუხაროდ ანალოგიური ხდება. Შესაბამისად ეს არის ის ოფისი სადაც კარი იქნება ყოველასთვის ღია.
Ai să arăți განსხვავება. Melia da misitana gundele biamieri din centralul opisis naționale, axlad na kiravepsi urceșivlien, romul satara partia, aramet tavada finanseben, ristui semzade bahabei șultandap irisbirebuli plangi. Oveps tuara, nic Amelia naționalul mozraobas da, ireps tuara, sakutari partii și ciamo alibebas, gergerobit Melia, media stanarcindeba, tunca misim hardam gerebi garcelebu informație scat egoriul atuar open. Amasti sadam ea nebi arcelebeni, visat sursro, Agatza nu e camelia de misiuni copii, agatza cauvite este mere matcan trișchati șeknano ai cu izactitro ai cine casul sapire pe, agatza partiz taziane basapire pe, dar se schimbă că rătari stuiile, da teli cine s-a arciat o perioadă, amasu ismendi da axla s-a grizele pe, am misiuni box răt răt cam aunda pirolici aziane partii asta mis interesează. Schvau pici gada suisamba vi partiam, uba suho dar dat ova. Naționaluri mozdrobi s-a chelit gavcele bulgans xadebaș. Nic Amelia practiculat separatist ada așerat schuli. Socialul Xel și Gamo Kwekne Bulgans Hadeba și Hazgas Muliarom Melias Gundi, Heli Suplebis Rit Orikasime Orebsta, partii istvis Damazia Nebelna Bicepstgams. Separatismul მცდელობები აზიანებს პარტიის საუკეთესო ინტერესებს. Სწორედ ამიტომ მოუწოდებთ ყველას აღიარონ და შეეგუონ პირდაპირი და მაღალი ლეგიტიმაციით ჩატარებული არჩევნების შედეგებს. Ყველა ვინც საკუთარ თავს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრად მიიჩნევთ, ჩვენი პოლიტიკური ორგანიზაციის კუთვნილ სივრცეში ერთ პარტიაში უნდა ვიმუშაოთ. Ქართული ოცნებისთვის დამახასიათებელი რიტორიკით გაუგებრობისა და ბუნდოვანების შემოტანა არ ემსახურება არც პარტიის და არც სახელმწიფოს ინტერესებს. Ლევან ხაბეიშვილმა დღეს პირველად უპასუხა ნიკ ამელიას გუნდს, განაცხადა რომ თავად მაღალი ლეგიტიმაციით იმაციის მქონე თავმჯდომარეა და რომ არჩევნების შედეგებს დამარცხებული თავმჯდომარე უნდა შეეგუოს. Ნაციონალურ მოძრაობას ყავს მაღალი ლეგიტიმაციით არჩეული თავმჯდომარე, რომელმაც პირველ ტურში გაიმარჯვა, ამიტომ მიმართა ყველას რომ უბრალოდ შეეგუონ იმ შედეგებს, რაც დააყენა ამომრჩეველმა. Თუ ვინმე მისი პარტია სურს, ეს მისი საქმე, ეს არ არის ჩემი საქმე. Ეს მათი კონსტიტუციური უფლებაა. Თუმცა მე კიდევ ერთხელ ვაფიქსირებ და ყველას მოუწოდებ, რომ ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ ბრძოლა, ვისაც სურს, ცხადია, ყველასთვის კარი ღია. საქართველოს პატრიოტობას არ ჭირდება დაპირისპირება, მით უმეტეს ოპოზიციურ ფლანგში. Ce e heba separatistes? Zusti ganmarteba separatistes, vicida, nica melia, aragma copile. Mtavar arhtan interviu și melies gund marga moric, hadhist esric și dadges, naționaluri mozrobi sahla dar ce ulitam ctomaris, levan habeișul iscadar ce visadap artiași, morigi și dar ce nebișat arebisagitrim. Melies plangi habeișul ismușa obitukma opiloada, ahal management, trudap irebebiscați mașia de nașa ulups. Apirden ce n-am obțeos, rom Mihail Saakashvili a istinden zalien male. Zalien male, qvelanaeri kherkhit, machori zalis mieri da varvis laz lozungebit da sadgerdzeloebit. Ese bevri movidoda. Maran chon khedavt ro dges absoluturat svagana vart. Ar gamovritskhav, arts imas ro chvema amomchevelma. Am legitimatsiashi echu sheiparos, imito ro rodesats modikhar sva dapirebit da sabolo jamshi. Saertot arapes araketeb imas, rats sheizleba rezultatze iqos orientirebuli. Ei, ce este problema? Uherhulia, da, gravit, mimacinero, ce urat Kopelski, izganska de obir, asta sunt vismet, Leon Habeișul, se da, mislim, e gubre bisagan, Nicamelias, mieru, pisis, gaxla, sunt dacă și rebit, sa cum scuil, da, da, pire, bit, mă uit, Leon Habeișul, partii, stau și domaret, ideea e că mă uit, odep, Leon Sac, Irakli Sac, sau uit, Oela e madamia, sunt dres, na, cu urmă, zrobi, sahel, Ihebs, gadat, scoti lebebs, și eu veșu, sa ne uit, zolebi, smimart, ase sau bar, stala, hisolaz, do, concertul de, im da, pire, bisagan, sule, bazar, omitați, აგეჭიათ ხალხმა. Კიდევ რამდენ ხანს დარჩება ლევან ხაბეიშვილი პარტიის თავმჯდომარის პოსტზე და გახდება თუ არა იძულებული მენეჯმენტი ჩაატაროს მორიგი არჩევნები. Ჯერჯერობით ბუნდოვანი რჩება. Თუმცა მელიას ფრთა ახალი ხელმძღვანელობის გადაყენებაზე უკვე ალაპარაკდა. ფაქტია, რომ კონსოლიდაციის ნაცვლად გუნდის შიგნით ორ დაპირისპირებულ ფრთა შორის ურთიერთობა დღითი დღე სულ უფრო დაძაბული ხდება. არ არის გამორიცხული უახლოეს მომავალში ნაციონალური მოძრაობის ყოფილმა თავმჯდომარემ და ჯერ კიდევ მოქმედმა წევრმა ახალი სკანდალური განცხადება გააკეთოს.
Trebuie să gămuzi pe comisii și checkmi să aici trei xual care încesc răzde dat gheba opoziționeri deputate bine de un benrom am jurat mai încetul ben săci lucrăm bismo bilizebas. Chiar și plebis oponente bine individualul consultații bismo arta veni misa tușum drăul admoctes parlamentii și arta bolu stat bismo mierda sancțiile bolu mosa martle bismo gata stătume bismo da să se martu clanis corupțiul își acmiano bismo șestala. Deputate bismo arta veni damu că de beli juriste bismo te mutu de ben mivitne ho xual în dulce cu mazedam xali da ucilon să gămuzi pe comisii și checkmnes. Habișulia problema, da, anacetlizeau, ce nu ori auțilvat uiknevit. Da, ma ce ori scpela ce mi-i dat, ce ori tana gundele, apireps, am stomaze, da, strada. Am bobdinen rom, leva, habișulia romarca suliho, da, anicitlize romarca suliho, imiul ne vaș rovel sa oricurita dreiho, a, tab taur de voda clan, ai hol da vom taur de tat clan. Arar sebobs, opoziții, inițiativa romelic, mimartul uikneva, bizina iuen șulțina, unde da, care ar da ucero. Eget, bune vaș arar sebobs. Schadia, da ucer. Ce în vapire, trat cum am undam hari da ucirot, im sa ga muție bu comisia somelic, upe danul se bulia di dihnis, am asta ne tat, ce în picrobt, da va pe not sa ghitia se ve, Mihail sa ca șulis ca și mu sa ga muție bu comisia și cum asta în dacă și el, litro, e si kneba, cargi momenti, mitoro, opozițiuri plangis, ața promobil zebari, am dreptul. Stau picrop de sagitit la oameni. Comunicația ședga urmozat opozițional deputatan, șuenis Hridan, a dat titlul Matvan Saak cu informația rom sam și a pas sesia ze gamă de sa gamă de bo comisii sagitri, cerc ide o mușa optimă ze rom urmozat, ius mobilizeba mohtes parlament și da, cu acus molodini, misrom, titlul deputatei pascus gebovit moe ideba imandat romalit mat schaltis gana acuse și au drept. Am să gândesc că comisia checkează. Arse bops ramodinii mei deputatei româniei că ideea mi-a dinerat mușcăba de dezustăba nimistuiesc rom să mășcăb să cine mă vedne. Să gândesc că mă vii opoziția să acus tavariară cuela vins capitulile bolia da capitulile boliaris absolut urat cuela individual urat tuitheuli opoziției să evri parlamentii rohali kneba genjisra tavariară cuela să demieni vins capitulile boli Pal gamutshades, plenarul schdomaze. Chuan pasuxgelobas vera viqebt chueni kolegebis natsvlad. Miigebs tu ara Strasburgi mesame prezidentis advokatebis sachivars tsarmoebashi Mihail Saakashvili da misi ojakhi adamianis uplebata datsvis evropuli sasamartlos gadazqvatelobis molodinshi arian. Gadaudebeli ghonizdziebis tkhovnit upleba damtsvelebma Strasburgs erti kviris tsin mimartes evrosasamartlos pozitsia shesadzloa nebismier dros gakhdes tsnobili. Sule zala camuțiile de. Dar nici că detaliile vii mi-ar vici, mi domnul trebuie să te mai am tot aram anxiet informații. Ოცდახუთწლიანი პატიმრობა რუს ოპოზიციონერს, რა ბრალდებით უშვებს პუტინის სასამართლო ვლადიმირ კარამურზას ციხეში და როგორი რეაქცია აქვს დასავლურ სამყაროს. Ne vicinăm dacă va trebui să-ți simnele ștand ca o sinatle, ce înscoacă nașii.